შაბათ-კვირა იყო ეხა ეს დღეები და მოკლედ მოიცალა ყველა ტელევიზიამ, ოთხივე ტელევიზიამ და რა გითხრათ, მოკლედ გაშავება უნდა სასტიკად ჩემი, უკვე აღარ იციან რა ქნან და ესე იგი შეურაცხყოფებს, შეურაცხყოფებზე მაყენებენ, ყველანაირ ზღვარს გადავიდნენ და თან ამას ატრიალებენ ისე, რომ თითქოს ჩემგან მიდის რაღაც მათი მისამართი ზეწოლა. უბრალოდ ვერ გაიგო ამ ხალხმა, რომ საზოგადოებრივი აზრის შექმნა და თუ მათ პრეტენზია აქვთ, რომ ისინი ქმნიან საზოგადოებრივ აზრს, აბსოლუტურად საპირისპირო ხდება, რასაც ისინი იძახიან, არაფერი ხალხს მათი არ ჯერავს. და პირველ რიგში ეს შენ თავში შენ უნდა დაინახო და მერე უნდა ელაპარაკო ხალხს, იმიტომ რომ ხალხს ყველაზე ძალიან კარგად ესმის რა სიტყვები და რა მიმართულებით და როგორ მუშაობ, ამ ყველაფერს ხედავს ამას ხალხი და ამიტომაც მე ბედნიერი ვარ, რომ პარასკევის მერე ჩვენ შაბათს ჩვენ Facebook გვერდზე ესე ვთქვათ გამოვაცხადეთ ეს თავდებობა ამ ბიჭების და ძალიან ძალიან ბევრი ხალხის გამოხმაურება ეხაც გრძელდება. მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ ერთ დღეში 2000-მდე ადამიანმა უკვე გამოგვიგზავნა თავიანთი პირადი მონაცემები, სახელი, გვარი, პირადობის მოწმობები და ძალიან დიდი ამბავი არის ამ ბიჭების გვერდში დგომასთან დაკავშირებით ატეხილი და მე მიხარია, რომ ჩვენ აი ესე ერთ სულ და ერთ ხორთ ვართ და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ეს როგორც ემიგრანტებს ეხება და იქიდანაც ძალიან ბევრი ადამიანი უერთდება ამ ჩვენ თავდებობას და ასევე საქართველოში მცხოვრები ადამიანებს.